taking ესე იგი საქმე იმაშია რომ ძალიან ბევრი ისტორია არის ძალიან ну აბსოლუტურად უცნობი რა იმიტომ რომ ესე იგი მე ძალიან გვიან აღმოაჩინე რომ ჩემი ну გავაცნობიერე უფრო თორე აი ესე რაღაც ზედაპირულად ვიცოდი რომ თქვა ჩემი დედა papa დახვრიტა 24 წელს დედის papa გიორგი დედაბრეშვილი მაგრამ არ ამ ცოდნას არ ქონდა მოგმული არანაირი სპეციფიური ისტორია და მე რეგიონ გავაცნობიერე რომ ოჯახის წევრებმა ყველა ცოტა იცოდნენ რადგანაც ამაზე გაურბოდნენ ამაზე ხმამაღლა საუბარს და ეს რაღაც თითქოს ხდებოდა რაღაც აი თვით პრესით თვით ტაბუირება აი ამ ყველაფრის ასევე გვიან და ასევე ეს იგი საოცარი ის იყო რა ეს ბებიაჩემის მოყოლილი რაღაც ნაგლეჯი ესეთი პატარ მომენტები მისი ცხოვრებიდან, მის მეხსიერებიდან, ასევე დედაჩემის მოყოლილი რაღაც აი ბავშვობაში და მერე დაუკავშირე ძალიან ბევრი რაღაცა რომ ესე იგი მამის მხრიდანაც დედის მხრიდანაც ესე იგი საკმაოდ ბევრი ადამიანი, ჩემი წინაპრები იყვნენ მსხვერპლი საბჭოთა რეჟიმის და საერთო ზოგადად არასწორი პოლიტიკის რეჟიმის რა. არასწორი პოლიტიკის უფრო სწორად. ჩვეულებრივი ადამიანები, რომლებსაც ჰქონდათ თავისი ცხოვრება, რუტინა რაღაცა, ოჯახი და რა არის რომ ეს ყველაფერი დაიწყო იქიდან, რომ არ დაიწყო, უფრო სწორედ ახლა უკვე ამაზე გაიხანეო ფიქრობდი, მაგრამ მომწიფდა ესეთი კარგად მამჩემ რო გარდაიცვალა, რაღაც ციგნებში ვიქეკებოდი, მის ნაწერებში, ფოტოებში და წავაწყდი რაღაც პაპკას, რომელშიც ესე იგი ნახე უამრავი ფოტო, ძველი ფოტოები და უკან მხარეს ამ ფოტოებზე ეწერა პატარ-პატარა ისტორიები მამის, მამაჩემის მამის მიერ, პაპაჩემის, ანუ. და მე, ესე იგი, ფაქტობრივად აი ამ პატარ-პატარა ისტორიებით შეიკრა ამ ოჯახის ერთი რაღაცა ისეთი ისტორია. და ესე იგი ძალიან კარგად გამოჩნდა, რომ ყოველ თაობიდან აი ესე იგი ადამიანები ეწირებოდნენ აი ამ პოლიტიკურ სიტუაციებს რა. და ახლა აი მე რასაც შევწუდი, აი ესეთი იყო რომ აპის პაპას ერქვა გორდა, ეს ფოტოც არსებობს, რომელიც ესე იგი სადღაც მე-18 საუკუნის 80-იან თუ 70-იან წლებში თბილისში ჩამოვიდა და მე მას ყავდა ოჯახი. საერთოდ თვითონ სამღდელოება იყო სულ ეს ჭედლშვილების ის იყო რაღაც ისეთი ხაზი და მაგრამ გორდა მეწაღე იყო მოკლედ ხო და მოკლედ ესე ოჯახი ყავდა და მისი შვილი სვიმონ ჭედლშვილი, რომელიც იყო ჩემი დიდი papa, ანუ papis mama დაამთავრა სემინარია, აი ეს მისი სწავლა სემინარიის, ასე იგი ეს ფოტო არსებობს, სწავლის დროს გადაღებული, გახდა მხდელი და ცხოვრობდა ის, ასე იგი თავის სამღვდელო მოღვაწეობას ეწეოდა წავკიში, ანუ თბილისის ის იყო შემოგარენი და წავკიში იქონდა სახლი, თავისი ოჯახი იქ ცხოვრობდა და ესე იგი მე აი ეს ვიცი რომ ახლა ზუსტი თარიღები და ეს არ ვიცი, მაგრამ ვიცი რომ უკვე რევოლუცია როც მოხდა და დაიწყეს სამღვდელოების შევიწროება, ის მოყვა აი ამ რეპრესიების მანქანაში, ასე ვთქვა. და ბებიაჩემისგან ვიცი, აი ესეთი რაღაც ვიცი, რომ ის გაპარსეს ძალით
აი რაღაც დეტალებიც მახსოვს რა, ეს სახლიდან რაღაც გამოყვანეს, აი ეს ძალადობა მოკლედ რა, მაგრამ აი ძალიან ისეთი სხვა შეიძლება საკმაოდ ფრთხილად ყვებოდნენ ამასაც რა, იმიტომ რომ ეს შიში ძალიან დიდხანს გაგრძელდა და მე მგონი საბჭოთა კავშირი დაიშალა მაგთაობის ხალხში, მერეც გაგრძელდა ეს შიში და გაპარსეს, ნუ შეურაცხეს ყველანაირად და წაართვეს ყველაფერი, აბსოლუტურად ყველაფერი, ესე იგი სახლი, კარი, დატოვეს თბილისში ცხოვრობდა მისი და ნინო მჭედლიშვილი თავის ქმართან ერთად გიორგაძესთან, რომლებიც ასევე საკმაოდ რევოლუციამდე წარმატებული ადამიანები იყვნენ, ფოტოდანაც ჩანს ეს კარგად. მათ ოჯახი ყავდათ, ორი შვილი. და მე ვფიქრობ, რომ ის თავის დამ შეიფარა, აი ეს რაღაცა ესეთი ისტორია და ბებიაჩემისგან ვიცი, რომ რამოდენმე თვეში ის დარდისგან, ანუ როგორც ჩანს დეპრესია ჰქონდა, ან მე ამ დეპრესიას მოყვა ინფარქტი რაღაც, არ ვიცი, მოკლედ გარდაიცვალა ძალიან მალე. მას დარჩა შვილები ყავდა, მე რაც ვიცი, ხა ბაბაჩემს ყავდა, მე ერთიც კი მახსოვს, თინა ერქვა, თუმცა აი ფოტოებში ჩანს რა, ეს ოჯახი ჩანს, მრავალშვილიანი ოჯახი იყო, ახლა მაშინ ბევრი შვილები ყავდათ და ისედაც თანხმდები მღდელი იყო. ესე იგი ბაბაჩემს ყავდა უმცროსი ძმა ალექსანდრე, აი აქ არის ეს ალექსანდრე პატარა, თავის მამიდასთან ერთად გადაღებული, რომელიც მერე მამის გარდაცვალების მერე, იმიტომ რომ მამა მალევე გარდაიცვალა ამ შეურაცხყოფის შემდეგ, სწავლობდა არტილერიის სასწავლებელში. მისი ფოტო არსებობს 23 წელშია გადაღებული, სადღაც 16 წლის იყო მაგ პერიოდში. და ესე იგი და მე როგორც თქვი, ესე იგი ჩემი დიდი პაპის და ნინო, რომლებიც თბილისში ცხოვრობდნენ, მათაც ყავდათ შვილები. და ეს ორი შვილი გაიქცა საფრანგეთში. მე ვარაუდობ სადღაც 25-24 წლებში, იმიტომ რომ მე ვიპოვე ასევე სურათი, რომელსაც ეწერა აბა ჩემის მიერ იყო დაწერილი, მათ უკანონოდ გადაკვეთეს საზღვრები. ანუ საკმაოდ ფრთხილი მინაწერია ესა. და ესე იგი, ვიცი რომ ეს გიორგაძეები იყვნენ გვარად, ესე იგი დიდი მამინდის ქმარი იყო გიორგაძე და ესე იგი ერთი პარიში თავისი ესე იგი გარდაიცვალა პარიში, მეორე დაბრუნდა რაღაც მომენტში საქართველოში. ზუსტად არ ვიცით რა პერიოდი იყო და ნუ მის კვალი უკვე აღარ ვიცი მე, ხო. რა ბედი ეწია საქართველოში არ ვიცი, მაგრამ ნუ ვიცი რა რაღაც პერიოდი ცხოვრობდა საქართველოში. ეხლა ესე იგი დაბრუნდა, ხო. აი ეს ვიცი და ნუ აი ესა. ეხლა შევჩერდები ალექსანდრეზე, რომელიც არტილერიის სკოლაში სწავლობდა. აი ესეთი ისტორია არის ცნობილი სახლში, რომ ალექსანდრე დახვრიტეს 30-იან წლებში, სადღაც ახლა მე როგორც ვადგენ, სადღაც 26-27-28, იმიტომ რომ 26 წლის მერე ფოტო აღარ არსებობს. მანამდე მისი ფოტოები აქტიურად არის რა, ესე იგი ბავშვობის ფოტოც არის, ბევრი ფოტოები ამ სასწავლებელში გადაღებული და ესე იგი ეს ესეთი მყარი ისტორია, რომ მან მიიღო უცხოეთიდან წერილი და მეორე დღეს წაიყვანეს და დახვრიტეს. აი ეს ვიცი. მაგრამ მე როგორც ირკვევა, ეს უცხოეთიდან წერილი იყო აი სწორედ ბეჟან გიორგაძის ან წამოსული წერილი. მე ესე ვფიქრობ, რომ მათ გარკვეული მიწერ-მოწერა ჰქონდათ, იმიტომ რომ ტოლები იყვნენ და სადღაც, ნუ ახლა მამიდაშვილ ბიძაშვილები იყვნენ და საკმაოდ ისეთი, ну, რაღაც კონტაქტი ჰქონდათ რა, მოკლედ ერთმანეთთან და მე ვფიქრობ, რომ ამ კონტაქტის ეს გახდა ესეთი ძირითადი მიზეზი. არ ვიცი, საბაბი ალბათ, იმიტომ რომ სინამდვილეში
ინტერვოციანსლებს ცოტა უცნაური მდგომარეობა არის, რომ მარტო საზოგადოებრივ მიმოწერაში დაყოფილიყო 50-იანებში უკვე ეს. მეც ესე ვფიქრობ, რომ რაღაცა გახდა ჩალებს სამხილი. სამხელი ქონდა. ინტერვოციანსლებს ამბავ ნახევარ 20-30 წლებში იყო საკმაოდ მნიშვნელოვანი წმენდა იმ ქართული ჯარის ნაწილებში, საბჭოთა ჯარის ნაწილებში, შეიძლება ამ პროცესში. მე ესე ვფიქრობ. ხო, ანუ რაღაც ხო და მეც აი ესე ვიცი მე, რომ ესე იგი ეს მთელი ეს артиლერიის სკოლა, ეს სასწავლებელი ძალიან ბევრი დახვრიტეს და ამათი ფოტოები მაქვს, ხო, შეიძლება ძალიან საინტერესო ფოტოები. 1-3-4 ჯგუფური ფოტო არის, რომელიც 23-24-26 წლებშია გადაღებული, მე მოგაწვდით ამ. ანუ ჭედლიშვილი ალექსანდრე მამის სახელი სვიმონის ძე. ანუ მამის საქმე არის, ეხლა პარალელურად ვამოწმე. მართლა არის საქმე? ანუ ეს არის 1905 წელს უნდა იყოს დაბადებული მამანი ასაკი ემთხვევა და არის 1927 წლის საქმე, ნახა მარტო მისი. აჰა, ესე იგი 27 ხედავ. ალექსანდრე სიმონისა. ეგრე იქნება მამამისიც, ესე იგი ფაქტიურად რეპრესირებული იყო, ამიტომ რომ ხო, აი სამ ადამიანზე არის ერთი საქმე რა, ინსკირველი. ხო. ტიმოთე ლუკასი, რომელიც იყო სამხედრო სკოლის კურსანტი, ანუ ეს სხვა წარმოდგენამდე ჩამიშნული, რომ გადასახლებული არის ჭედლიშვილი ალექსანდრე სიმონისე, უწერია ყოფილი მენშევიკი, ანუ სოციალ-დემოკრატიული პარტია. მაქვს კიდე ესე იგი ფოტოები ამისი მენშევიკების ფორმა. ოღონ მისი არა, სამნი არიან. ფოტოშორის ხორა საერთოდ თქვენ გააქვთ ფოტოები ამათი? იმიტომ მე მაქვს უამრავი ფოტო. ეს არის მე მაქვს როციები 21-დან 28 წლის ჩათვლით ვისიისის სამსახურს არის დაჩენილი ამ შრეებს არქივში. ეს ამაგარი რაღაცა მითხარით. ანუ იქ ანკეტა იქნება მინიმუმ, დაკითხვის ოქმები იქნება და იშვიათი არის რომ იქ გადაღებული ფოტო თვითონ საპატიმროში. შეიძლება შეხვიდე რა ჩამო. შევალაუცილებ. ჩემ შოუც მომხდები და მომიწევ და ნახავ ამ საქმეს, იმიტომ რომ ესე ბევრ განაცა ოჯახში ხდები, არიციან როგორც წესი, რომ არის თუ არა მათ წინაპრის საქმე და ჩემ შემთხვევაში გავიმართა და არის და აი ამ ფონის ინფორმაცია საბილეთ ამოვიდეს. მითუმეტეს სული იქნება თუ კი არ ეკამენი საოჯახო დოკუმენტი იყოს. ეს ნათესავები გიორგაძეები, რომლებიც წავიდნენ ამათი სახელებით შეგვიძლია გადავმოწმოთ, მანამდე ხო არ იყო რომელიმე დაპატიმრებული. ხო, იმიტომ რომ ესენი აქტიურად ბეჟანია. ეხლა ვიგეტყვით ზუსტად. აი, რომელიც ჩამოვიდა, ნიგებოვის არის დაპატიმრებული. შეიძლება რომელიც გარდაიცვალა და არ ჩამოვიდა, შეიძლება ის იყო დაპატიმრებული. ეგეც შეიძლება, იმიტომ რომ ის რომელიც ჩამოვიდა, აიცით რომ ჩამოვიდა და პაპა ჩემი აწერს რომ ჩამოვიდა და სადღაც ხო ამ სამეადის ის ფოტოზე ესე წერა. ოკი, ამის მერე აი ეს ნახეთ ვინ არიან, აი ესეც საინტერესო. აქ არიან ესენი როგორც მითხრეს, ეს არის ეს საბჭოთა ისინი არ არის, ნახეთ ახლა და ქუდები, ესენი არიან თეთრები. ხო და აქ წერია მარცხნიდან გიგო თომასძე ბუაშვილი, ჩემი ოლა მამიდას შვილი, ანუ ერთ-ერთი შვილი, ცხოვრობს თბილისში. პირველი. ეს როდის არის დაწერილი, მოწერილი, ეს უკვე აღარაფერი არ ვიცი. ინგლისი. ინგლისი იყო დიდი სამხედრო ნაწილი. ეს ეკრულა იმის გამო რომ მეც დამოკიდებლების პერიოდში ძველი ფორმები სოციალის კაცებს შეიძლება პირველი მსოფლიო ომის ლებული იყო. ხო, შეიძლება, იმიტომ რომ ეხა რაშია, ნახე საქმე, ასევე ვიპოვე პაპა ჩემის ბიძის ფოტო. მე ვფიქრობ, რომ პირველი მსოფლიო ომის დროს არის გადაღებული, ისიც არ ვიცი ვაფშე რა ბედი ეწია. წითელი ჯვრით, ისა, წითელი არ ჩანს, მაგრამ ჯვრით არის.
იმაში ახლა საბჭოთა პერიოდში არ ვიცი ეს ცოტა რთული ის არის იდეა ხოლმე რომ 20-იან წლებშიც იყო ეს ტიპი ეს რა იყო ხო ნუ შემთხვე კამერზეც არა აქ არაფერი მაგრამ ეს უფრო ძველი პერიოდი ძველია ეს მე ვფიქრობ რომ ეს არის ვლადიმერ მჭედლიშვილი მისი გვარი და სახელი ბიძა ანუ ახლა აქ ახლა ახალგაზრდა ეს ხო ანუ ეს არის ალბათ პირველი მსოფლიოში ან მანამდე გადაღებული ფოტო მამ ესეც დაუკავშირე იქ ვიღაც ფოტოები მისი მამაც არის ეს რა არგით ეს იგი აი საინტერესო ის მოხდა ახლა ეს უბრალოდ გამიხარდა რომ ეს ადამიანი რომელსაც სულ პატარა ბიჭი იყო აი ეს ძალიან საინტერესოა იმიტომ რომ ერთდროულად 26-27 წლებში ჩაატარეს დიდი წმენდა რომ გამოავლინეს არმიაში თქვა ტროცკისტები იმიტომ რომ ეს ხო განხეთქილების პერიოდს ემთხვევა და პლუს ანტისაბჭოთა პარტიის მხარდამჭერი ხალხი პარტიების ანუ თითქოს არალეგალური ორგანიზაციები ქონდა არმიაში შექმნილი და აი ეს ცნობები საიდანაც მე ეს ამაქ მონიშნული არის სულ აქედან თბილისიდან არალეგალურად გაგზავნილი პარიზში იქაურთავრობასთან რომ რეპრესიები როგორ მიდის თქვათ ვინ დაიჭირეს ვინ დააპატიმრეს და იქაურ გაზეთებში არის მე სულ ამაციები დაბეჭდილი რომ ეს სამხედროები დაიჭირეს კურსანტები გადაასახლეს აი რომ დახვრეტილი რო იყო ეს ცოტა იყოს მოვლენელი იყო ჩვენს მიერ უმრავლესობა გადასახლებული შეიძლება განსახლებაში დაიყო ხა აი ესე ვიცი ჩვენ რო დახვრიტეს ჩვენ ვიცით რომ დახვრიტეს იმიტომ რომ არ ვიცით რა მოხდა მე ანუ ჯემი ცოტა ბევრი ამ სამხედროების ჯგუფიდან იყო ლიზიკო ქავთარაძესთან ერთად იმიტომ რომ იმ ფოტოებზე რა ჩვენ გვაქვს სადაც ლიზიკო და მისი ჯგუფი არის და თვითონ წიგში სადაც არის დაბეჭდილი იქ ბევრი აი ამ ჯგუფიდან გადასახლებული სამხედრო არის უკვე იქ კოლპაშოვში თუ სად იყვნენ ესენი გადასახლებული მოკლედ გადასახლებული არ იყო იმიტომ რომ პაპა ჩემი ძალიან ეძებდა რა ეს ვიცი და ვიცით რომ დახვრიტეს ხო ნუ წერილი მაინც ამოვიდა ოჯახში ცნობილია რომ დახვრიტეს ვინც გადაასახლეს მე თუ მაშინვე არა ცოტა ხანში მიმოწერის უფლება ჰქონდათ ანუ 20-იან წლების ბოლოს და თუ კი გადაასახლებული იყო წერილის გამგზავნებას მოახერხე და ამიტომ ხო თან ისეთი ტიპი იყო რა ძალიან შეიძლება ბანგზაში მოკვდა იცი რა არის ეს იცოდნენ ანუ როგორ ჩანს უთხრეს იმიტომ რომ მაშინ იტყოდნენ რომ დაკარგული იყო ეს იცოდნენ აი ეს ფაქტი ჩვენ ვიცით რომ წერილის გამო დახვრიტეს შეიძლება სპეციალურად გითხრეს წერილი რომ ამითი დააშინეს ნათესავები ხო ეგეც იყო მაგრამ ფაქტია რომ ეს კაცი გაანადგურეს იმიტომ რომ საერთოდ მისი ის არ არის რა წერილის გამო ასე შეიძლება ეს წერილიც იყო და მართლა დასაჯეს ეს ერთგვარის სამხილი და საბრავი იქნებოდა საბოლოო ჯამში ამ საქმეში მეტყობა შეიძლება იყოს ეგ წერილი რაღაცა შეიძლება რაღაცა ისი ყო რა ქვია რაღაცას აპიდეთ შეიძლება რაღაცა იყოს არ მგონი ანუ მაშინ როგორც ასეთი ეს რო საზოგადოებრივ ყავს ნათესავები ახლობლები და მიმოწერა არ იყო უკვე მიმოწერაზე არ არის ეს იგი მე ესე ვიცი რომ ერთადერთი წერილი რომელიც მან მიიღო უცხოეთიდან გახდა მიზეზი მისი დახვრეტისა აი ეს ვიცი გაჩნდა რა ეცერა ამ წერილში ხო შეიძლება რომ რაღაც ისეთი ეცერა არის არ მგონია იმით რომ არც ყველა მიცოდა ამ პერიოდში რომ ეს წერილები ვთქვათ პერილუსტრაციას გადიოდა ყველა ტიპის მიმოწერა და თავისთავად ეს უკვე 1926-27 წელია როდესაც უკვე ძალიან კარგად იციან რომ არ შეიძლება აქ ესე არალბეზე იქიდან წერილების გამოგზავნა. ნუ აი ეგ ვარიანტი დასაშვებია რომ რაღაც არა ეს ხალხი, აი ეს გიორგაძეები. ეს არის გიორგაძეები. აი აქ წერია მარჯვნიდან პირველი ბეჟანი გიორგაძე და მისი ძმა შალვა გიორგაძე. ეს იგი ნებართვის გარეშე გავიდნენ საზღვრებს გარეთ საფრანგეთში ბეჟანი დაბრუნდა ეს იგი ბეჟანი დაბრუნებულა ეს არის 26 წელში გადაღებული გადაღებულია ეს ფოტო 26-ში თუ უბრალ ხო აი სახსოვრად ძვირფას საშა არის ალექსანდრე გესმით ეს იგი
26-ში გადაღებულიმა სად არის გადაღებული? ხო, საშა არის, დახვრიტეს ესა, საშკა, ესე ეძახდნენ, აი აქაც საშა, რომელიც არის ალექსანდრე. Და ესე იგი, ეს თვითონ გიორგაძის ნაწერია. Mm-hmm. ეს არის პაპაჩემის ნაწერი, სადაც აღწერს, რომ ესე იგი, აქ არიან ძმები გიორგაძეები, სად არის ფოტო გადაღებული, ეს არ ვიცით, მაგრამ აბა ნახოთ ფონის მიხედვით. ეხლა ეს არ მგონია საფრანგეთში იყოს გადაღებული, ეს უფრო აქ გადაღებულ ფოტოს გავს და როგორ ჩანს 26 წლის მერე გაიქცნენ საფრანგეთში. უკანონოდ გადაკვეთეს. 26-ში ცოცხალია საშა. კი. მაგრამ უგზავნია მას. კი, და აი 26-ში რა მოხდა, ესენი რომ გაიქცნენ მაგის გამო, თქვათ კონტაქტის გამო, შეიძლება არ დახვრიტეს, მაგრამ ფაქტია რომ წერილი მოვიდა, აი ეს ვიცით ჩვენ ოჯახში რა. წერილი მოვიდა, შეიძლება ოჯახს ესე უთხრეს და მორჩა. და აი თქვენ როცა თქვით უკვე რეაბილიტაციის საბუთის ამბავი, მასთან დაკავშირებით იყოთ ეს მე. არა, ეს სულ სხვა მხარეა, ეს დედის მხარეა. და ანუ თვითონ ამ ალექსანდრეს დაკავშირებით არასოდეს არ ყოფილა მცდელობა, რომ აი რეაბილიტაცია, გარკვევა, არაფერი, იმიტომ რომ მე პაპაჩემი წავიდა მეორე მსოფლიო ომში, იქიდან ჩამოვიდა დაჭრილი. და პაპაჩემი არამარტო ომში წავიდა, ფინეთის ომშიც იბრძოდა, მე ესე ვიცი, ანუ სამხედრო იყო რა, მოკლედ რა, ხო და საკმაოდ დეპრესირებული, ძალიან ისეთი ტიპი იყო რა, ძალიან ჩაკეტილი, თავის ოთახიდან ფაქტიურად არ გამოდიოდა, ოჯახის აი კონტაქტი იყო ძალიან შეზღუდული რა, და მე პაპა მახსოვს, იმიტომ რომ პაპა გარდაიცვალა 73-ში, სადღაც მე ძალიან პატარა ვიყავი, სადღაც 9. პაპის ძმა ახალებს. ხო, პაპის ძმა და მამამისი იყო მღვდელი, რომელიც ანუ ეს კაცი იყო სულ ეს მთელი მისი ახალგაზრდობა და მე პლუს ომის ტრავმები დაემატა რა, და ომში რამდენთაც ვიცი, ის იყო თვითონ იყო, ზუსტად არ ვიცი, მაგრამ ინჟინერი იყო, ესე ახლა განათლებით და რაღაც, იმიტომ რომ გზების აგზავს სამინისტროში მუშაობდა ბოლომდე, აი რაღაც გზებს და იმებს რა აკეთებდნენ რა, ნუ 63 წლის ასაკში გარდაიცვალა ახალგაზრდა, ხო, და სხვა შორის აი ფილტვის კიბოთი რა, რომელიც ფილტვში იყო დაჭრილი, და მე ვფიქრობ რომ ეს გახდა ის რა, იმიტომ რომ თან ეწეოდა სულ და მაგრამ არაფერი ვიცით, რომ რაღაც ომზე წერდა რაღაცებს, რომელიც რაღაცები შენახულია ომის ამბები რა, მაგრამ ბევრი რაღაცები დაიკარგა. ანუ ხო, საინტერესო, მაგრამ თვითონ არ იყო, მე არ ვიცი ვაფშე თვითონ იყო კომუნისტური პარტიის წევრი თუ არ იყო, იმიტომ რომ ვიცი რომ ასეულს ხელმძღვანელობდა ომში, ეს ვიცი, და იქ რამდენად შეიძლებოდა ასეულის ხელმძღვანელობა პარტიის გარეშე, უკვე აღარ ვიცი. ამ შემთხვევაში არ მგონია რომ არაპარტიულობას ხელი შეეშალა, იმიტომ რომ მაშინ იყო პოლიტიკური ნაწილი არმიის და ჩვეულების სახანო პოლიტიკა. არ ვიცი, აი ეს დეტალები შეიძლება მაგის გარკვევა, იმიტომ რომ ახლა მამიდა ჩემს ემახსოვს, მამა ჩემი აღარ არის ცოცხალი, თორემ მას ეცოდინებოდა რაღაც, მაგრამ თვითონ საკმაოდ ისეთი არ იყო კონტაქტური, როგორც წესი ამ თაობის ხალხი არ იყო კონტაქტური რა. აი ესე ვისაც ისეთი სიმძიმე რაღაცები ქონდათ გადატანილი, სიმძიმე რაღაცები, ხო. ახლა დედაჩემის მხარე კიდე ახლა თავისთავად საინტერესოა, დედაჩემის მხარეს იყვნენ დედაბრიშვილები რეპრესირებულები და ასევე მამის მხარეს კოდუა. კოდუა, ანუ ბაბუაჩი, იქ რაღაც ეს ბაბუას ვეძახდი იმათ და ამათ პაპას, ხო, იმიტომ რომ დასავლეთიდან დედის მამის მხარე, ხო, ორივე მხარეს ყავდათ, ესე იგი დედის მამა იყო 38-ში დახვრიტეს, კოდუა ახლა ვეკეთეთ მისი, ისიც მაქვს რეაბილიტაციის გავლდი გვაქვს მისი, ოღონდ დახვრეტის მერე,
კოდუას რა ერქვა, ახლა ნახა. Და ისა, მაგრამ ისტორია ძალიან საინტერესო დედაჩემის დედის მხრიდან, ეს კი მამის მხრიდან ბიძაყავდა დახვრეტილი. Да мамис дедис мхридан нац საკმაოდ ესეთი მძიმე ესეთი ის იყო ისტორია ანუ ეგენი იყვნენ დედაბრიშვილები მათი დიდი papa იყო მხდელი ამ მხდელს ყავდა ბევრი შვილები მათ შორის იყვნენ შივარაგვის პირელი დედაბრიშვილი რომელიც ხა ჯერ კიდე რევოლუციამდე იყო რეპრესირებული მეფის რუსეთის დროს როგორც დამოუკიდებელ აი ამ მოძრაობაში იყო და ჩვენ ამაზე არც არაფერ ვიცოდით მე თვითონაც ესე შევიტყვე რა მოკლედ არიან მისი ისტორიკოსები და ციხეში ციჭდა ამაზე და თვითკვლელობის ცდელობაც ჰქონდა ციხეში ეს მე არ ვიცოდი და მისი ძმა გიორგი დადაბრიშვილი, რომელიც 24 წელს დახვრიტეს, არსებობს, ესე იგი, მე ეს ისტორიები შევკარი უცნაურად, იმიტომ რომ აი შივარაგვის პირელის სახლ-მუზეუმში თვითონ შივარაგვის პირელის ისტორიკოსებმა გიორგი დადაბრიშვილზე არაფერი არ იციან გარდა იმისა, რომ ძმა იყო და მუზეუმში ინახება ერთი სურათი შივარაგვის პირელის ძმა. და რო ვკითხე მუზეუმის თამშოთ საკმაოდ სიმპატიური ქალი იყო რომ რა იცით გიორგიზე იმიტომ რომ მე უკვე ვიცოდი გიორგის რაღაცები მითხრა რომ არ ვიცით ვიცით რომ ძმა იყო ხო და მე ესე იგი მე კი ვიცი რომ ეს ძმა იყო მხდელი რომ შვილიც იყო კალისტა დედაბრიშვილი ანუ ბებიაჩემი და ის გამოიყვანეს სახლიდან და გადმოცემით ვიცოდი რომ ეს გაიყვანეს ტყეში და დახვრიტეს მაგრამ თურმე თვლად ესეც არ არის საქმე იმიტომ რომ ის 24 წელს აი სწორედ ამ აჯანყებასთან ის პერიოდში ესე იგი ირკვევა რომ დაჭერიდან მესამე დღეს დახვრიტეს. ეხლა ოჯახმა იცოდა რომ მიზეზი იყო მონათლა. ეხლა 24 წელში მონათლა ვიღაც მეზობელი ყავდათ კომუნისტი და მან ჩუმად სთხოვა რომ მოენათლა ოჯახის წევრი. და ეს ვითომ სხვა გზით გადავიდა მოსანათლად ამ ადამიანის და უკან უბრუნდებოდა ამ დროს ჩეკისტებმა დაიჭერეს და ამ მიზეზით. მაგრამ შემდეგ მივაგენი ამ ვიკიპედიაში 24 წელს დახვრეტილებ შორის აი ამ აჯანყებასთან კავშირში გვარები იყო ჩამოთვლილი და მათ შორის იყო აი გიორგი მჭადლიშვილის გვარი, როგორც ედპ-ს წევრი. ანუ ჩვენ ოჯახმა ჩვენ არ ვიცოდით, რომ ის იყო ედპ-ს წევრი. ანუ ხდელი, ნუ ახლა ძალიან უცნაურია, ხელი მეშლება. უკაცრავად, მაგრამ ვერ ფოკუსირდები რომ ლაპარაკო. ხო. ხო. სად ვიყავი ვაფშე ეს? ანუ მიზეზები რა უცნობი იყო. მიზეზები უცნობი იყო ჩვენთვის. ესე იგი, ახლა საქმე რა შეიძლება იცი? მე ეს ამ საპატრიარქოს თავისი ის აქვს რა. ახლა არსებობს ბებიაჩემის ძმის მოგონებები ამაზე. და მთელი ახლა ისეთი ძალიან ისეთი ისტორია აქვს, რომ ესე იგი, ეს ადამიანი წერს, რომ აი ესე მოხდა, ჩვენ აი სადღაც შეკრებილები ვიყავით, ამ დროს სახლში ბრუნდებოდით, აი ეს ძალიან სპეციფიკურად არის აღწერილი ეს ყველაფერი, მაგრამ ის მისი შვილი იყო. მან ახლა ოჯახში ყველაზე ნაკლებად მითუმეტეს იმ პერიოდში უკვე როცა მართლა იყო, ხო, შევიწროა იყო, ხო, გარკვეული ჯგუფების ну თქვათ იქ სამღდელობა იყო ვინც თქვათ სიმპათიურად იყვნენ განწყობილები ან მენშევიკების დროს ან არ მოსწონდათ ახალი ხელისუფლება ხო უკვე ნუ
ისინი ცდილობდნენ, რომ სახლში რაც შეიძლება ნაკლებად ცოდნოთ და თუნდაც ოჯახის წევრს მის საქმიანობის შესახებ, მით უმეტეს თუ აჯანყებისთვის ხდებოდა მომზადება. რაღაც გარკვეული ეჭვებიც არსებობდა, იმიტომ რომ ჩვენ ვიცოდით, რომ ის გაქუცას იცნობდა. აი ეს ვიცოდით. ეს მეხსიერებაში იყო, მაგრამ შემდგომ ახლა აი ბებიაჩემის ძმა, ძმის სიძე თავისთავად იყო 70-იან წლებში კავშირგაბულობის მინისტრი. ანუ ეს იყო აბსოლუტურად ტაბუდადებული თემა იყო ეს ჩვენთვის, იმიტომ რომ ჯერ კიდევ მისი შვილი, ქალიშვილი კალისტა, აი 24 წელს დახვრეტილის შვილი, მე ვიცი დედაჩემისგან, რომ მის, ესე იგი, მამამისისგან, რომ მას ყავდა რეპრესირებული შვილი ცოლად. ეს რეპრესირებულებს ეძახდნენ მათ, ხო? ესე რამდენთან. ანუ ყველანაირად ცდილობდა ეს ხალხი, რომ ამ თემაზე არ ელაპარაკო. ამ ძალიან ცოტა ვიცით, რა, იმიტომ რომ ეს კალისტაც ადრე გარდაეცვალა, ანუ მოწმეები ადრე წავიდნენ თან. თვითონ 26 წლის იყო, 41-ში გარდაიცვალა. დედაჩემის უპატარა დაობლდა. და ეს დედაჩემის ეს ნაგლეჯები რაღაც მეხსიერების, ესე კოციწდება ეს ისტორია და ესე გამოვიდა, რომ შივარგვის პირველის მუზეუმში გიორგიზე არაფერი არ ეციან. გიორგიზე სურგონია, რომ ჩვენ ვიცით რაღაცა, იმიტომ რომ ვთქვათ, ბებიაჩემის მისი შვილის მოგონება არსებობს, ხელნაწერი არსებობს. ეს გვაქვს და უცბად აღმოვაჩინე, რომ თურმე ის ედპეს წევრი იყო და ამ ედპეს თავის ისტორია აქვს, სადაც ესე იგი მისი გვარი და სახელი მოხსენებული არა როგორც მღვდელი, არამედ როგორც აჯანყების მონაწილე. ანუ ესე იგი მე პროცესში ვარ, ესე იგი მისი შევაერთო ეს ყველაფერი და ასევე აღმოჩნდა, რომ ესე იგი ის ეროვნულ განთავისუფლებულ მოძრაობაში ჩართულია თავის ძმასთან ერთ ფაქტიურად, იმიტომ რომ ეს შივარგვის პირველი და ეს დიდი სხვაობა არ იყო ასაკში და ისიც ამ საფუძველზე იყო დაჭერილი თავის დროზე და ციხეში და მერე საერთოდ დაანება, ეტყობა ძალიან იმაში გაატარეს მანქანაში, დაანება მწერლობას თავი, პუბლიკაციას თავი და წავიდა და ვეტერინარი გახდა ვარშავაში, მეორედ წავიდა. ანუ ორჯერ იყო წასული და მერე ჩამოვიდა, მალევე გარდაიცვალა რა. ეხლა აი ძალიან საინტერესოა ასევე ბებიაჩემის მამის, ესე ბებიაჩემის ძმის მოგონება, რომელიც არა მარტო ესე იგი თავის მამას გიორგი დედაბრიშვილის დახვრეტის ამბებს იხსენებს, ა სპეციფიურად წერია, ანუ ძალიან ის კონკრეტული ის არის რა ისტორია თავისი მასთან ერთად, ვინც აიყვანეს გორის მაზრაში და ეს ამას მე თქვენ მოგცემთ ამ ყველაფერს. რო არ დავიწყო ახლა კითხვა ამის შემდეგ, დავიწყო კითხვა რაღაც ხო და ასევე ის იხსენებს, რომ გიგომ მაშინ ეპისკოპოსმა მიამბო, როგორ გადაასახლეს შორეულ ციმბირში. ანუ ვინ გიგო, იცით? ახლა გიტყვი, გარდა ცოტი ხო ამოჭრით ამერ? გიგო სიდამონიძე, ჩემ ბავშვობის ამხანაგი, ახლა ეპისკოპოსი ეფრემ მეორე. ანუ ეს იყო ბებიაჩემის ძმა და გიგო ერთად გაიზარდნენ და ჩვენთან, ჩვენ სახლში, აი კარლისტანს და მთელ ზაფხულს იქ ატარებდა, აქ წერია. ეფრემ მეორე იყო გადასახლებაში და აი მთელი, ესე იგი, ჩემი ბებიის ძმის მოგონება არსებობს. იმიტომ რომ გიგო მოუყვა ეს გადასახლება და დაჭერა მისი და აი ეს მისი მონაყოლი პირდაპირ ამოღებულია და ჩადებულია აქ. ეს ხელნაწერი ხელნაწერი ჩვენ გვაქვს სახლში, დედაჩემს აქვს.
ოღონდ აი სულად არ არის ხო განკუთვნილი. თვითონ აი უნდა ვნახო ეს რა მე ვერ არ მინახავს და ჩემს აქ სადღაც შენახული და ვერ იპოვა, მაგრამ იქ გვაქვს, ანუ იპოვა როგორ ხლა, ნუ გვაქვს რა მოკლედ რა. ხო და ეს კარგად უნდა იმას, მაგრამ მე დარწმუნებული ვარ, იმ ხელნაწერში ყველაფერი არ არის. იმიტომ რომ თვითონ იყო რეპრესირებული შვილი და ასევე იყო მისი სიძე იყო კომუნისტი და საკმაოდ მაღალი მისი ქალიშვილის ქმარი. ხო და ის ყველანაირად ცდილობდა რომ ეს რაღაცა ისეთი ფორმით დაეწერა და მოეყოლა რომ ეს ხელს არ შეუშლიდა და მის ოჯახის წევრებს. აი ნახე ერთხელ გიგო მაშინ ეპისკოპოსმა ესე იგი მია მეორე წელს. ესე იგი ვევედრებოდი ჩემს გათავისუფლებაზე. გადიოდა წლები და მეც არ ვიყრიდი ფარხმალს. კიდევ და კიდევ წერდი თხოვნებს და ვევედრებოდი და აი მე 7 წელს გადასახლებიდან მოვიდა ბრძანება ჩემ განთავისუფლებაზე. როგორც შემდეგ გავიგე სრულიად რუსეთის პატრიარქის ალექსი შუამდგომლობი და და მის თხოვნით გამანთავისუფლეს. თურმე ბრძანება ჩემ განთავისუფლებაზე მოვიდა ისე დროს, როდესაც მე დიდ ჭაობში, დიდი ხნით დგომით, ჭაობში ვიდექი ხოლმე, საერთო სინოტივისა და სხვა კლიმატური პირობების გამო, მთელი ჩემი ტანი, მეტადრე ფეხები, რუმბივით მქონდა დასიებული, ვიწექი და გულიც მაწუხებდა. ლაგერის უფროსმა გადაჭრით მომთხოვა ლაგერის დატოვება და მომცა სათანადო ცნობა. მე კატეგორიულად უარი განვაცხადე ლაგერის დატოვებაზე. ვთხოვე ადგილზე დავეტოვებინა, რადგანაც სიკვდილს ვებრძოდი და ვთხოვე რომ მოეცა საშუალება მომკვდარიყავი, ანუ ფეხზე ვერ დგებოდა. მაშინ განთავისუფლეს, როცა კვდებოდა, გესმის? მოკლედ არაო მითხრეს და დაატოვებინა სანამ ეს იგი არა და არა ბრძანება უნდა შესრულებულიყო, გამიყვანეს მარხილზე დამდეს. ნუ ახლა ამას ეს წერს თორე სინამდვილეში ალბათ რასისტიკა იქნებოდა. ეს წერს მონაყოლს წერს, ანუ ბებიაჩემის ძმა წერს მონაყოლს და წერს ამას საბჭოთა პერიოდში, და თვითონ საბჭოთა პერიოდში გარდაიცვალა. ანუ ხოაზე ხარ როგორ წერს რბილად. ძველ ფარაჯ დაგებულ რაღაც დამაწვინეს. მოკლედ ერთი უზარმაზარი ცხენი გადასახლებაში მყოფმა ისიც ცხენივით უზარმაზარ ქურქში გახვეულმა დედაკაცმა დასძრა ეს რაღაც მარხილი და წავედით ლაგერიდან 20 კილომეტრის დაშორებით ერთ-ერთ რუსულ ციმბირულ სოფელში ჩემმა ჩამომყვანმა შეაჩერა ცხენი და მითხრა: მე ბრძანება მაქვს, აქამდე მოგიყვანე, ახლა მითხარი სად მიგიყვანოთო. მე მიმოვიხედე და შემნიშნა შორიახლოს რაღაც ეკლესია და ვთხოვე გამყოლს ეკლესიაში წამიყვანე, მე ეპისკოპოსი ვარ მეთქი. ეკლესია დაკეტილი დაგხვდა, მომხვია ხელი და ეკლესიის კარებთან ჩემი ნაგლეჯი ფარაჯიანად დამასვენა. ანუ ვერ დგებოდა ფეხზე ადამიანი რა. არა, ნუ საოცრება. მერე აკუთხეს პატრიარქთან. არ მერე ახლა გეტყვი აი წერს. ეკლესია დაკეტილი დაგხვდა, მომხვია ხელი და მოკლედ ეს. ერთი დამაცქერდა მოკონტულკაც რა მეორე. გაიძრო შუბა და დამაფარა. თვითონ პალტოს ამარა, შეუტია ცხენს და გაქუსლეს. ანუ იქვე დააგდეს რა ეკლესიასთან. ან რო კვდებოდა, მაშინ უთხრეს რომ თავისუფალი ხარო, რა ფეხზე ვერ იდგა ტიპი. დადეს მარხილზე და დადეს ეკლესიაში და ციმბირში. ეხა ნახე, მე დიდხანს ვიწექი ეკლესიის. რა საოცრება. მე დიდხანს ვიწექი ეკლესიის დერეფანში. მციოდა. გავითოში, ავხედე ეკლესიას და კარებზე ღვთისმშობლის ხატი იყო. ეხლა ეს ამას წერს ახლა საპატრიარქოს იმაში იყო რა, ეს საპატრიარქოს ჟურნალში ეს დაბეჭდილი ბებიაჩემის ძმის მოგონება. მე არ ვიცი ახლა ეს რამდენად ეს ახლა აქ ეს ბჭალებში არის რა, რაც ამას ბებიაჩემის ბიძა ყვება.
ეს არის ვითომ პირდაპირ დადებული ესე და ეს უნდა გადამოწმდეს. ანუ ალბათ ეს ისტორია არის, ხო, მე დარწმუნებული რომ ესე ყובה. კი, არის ესე. იმიტომ რომ მე არ მგონია რომ მას მე კი მგონია რომ მან უფრო მეტი იცოდა. უბრალოდ მე მგონია რომ ის მეც ვერ დაწერდა რა ამაზე მეც, იმიტომ რომ ეს არ დაწერილი საბჭოთა პერიოდში. არა კაცო რა გამოქვეყნებული და ეჩემს აქ ხელნაწერი მეთქი კითხო. არა. არა, ჯერ გარდაიცვალა ეს მიშა, მერე გარდაიცვალა დედა ჩემი სიძე, ან მიშა სიძე და მერე დედა ჩემი ახლა რამდენიმე წლის წინ. ანუ ამაზე ლაპარაკიც კი არ არის, რომ ეს გამოქვეყნებული იყო მისი მოგონებები. ეს მერე ეს პატრიარქომ დაწერა, როგორც 24 წელში დახვრეტილები წამებულებად იქნენ, როგორ უნდა ვთქვა, აღიარებული თუ შერაცხულები. და აი ამ წამებულებზე რაც იცოდნენ ეს იმას. ხო, ეფრემი წამებულებში ეს ისი. არა, ეფრემი არა, გიორგი. ამ კონტექსტში რომ რადგან ამ ოჯახიდან იყო. აჰა, ხო. ეფრემზე ისი არის მარტივი. ეს არის ეს ვისი ისტორიას მოყევი, ეს ეფრემის ისტორია თუ გიორგის? არა, გიორგის ისტორიას ყვება და ეფრემი მიაყოლა. ეფრემის ისტორია ასევეო რა. ანუ ეფრემიო ჩემი ბავშვობის მეგობარი იყო, იმიტომ რომ ესე იგი მამამისმა გიორგი მეს წაიყვანა სასულიერო იმაში, სასწავლებელში. რო ესწავლათ. გიორგი მღდელი იყო, ანუ თავის შვილი და ეფრემი იყო მისი ახლობელი. აი წერს რომ ესე იგი ჩვენ ესე იგი ახლა გეტყვი ბატონ მიხეილს თავისი მოგონებებში, ანუ მიხეილი მიშა დედა მიშა ძია, ხო, მიშა ძია, მიშა. მიხეილს თავის მოგონებებში მოთხრობილი აქვს ერთი საინტერესო ამბავი, სადაც იგი იხსენებს კათოლიკოს პატრიარქს ეფრემ მეორეს სიდამონიძეს. გთავაზობთ ამ ეპიზოდს. ანუ იქ ბევრი ეპიზოდებია. ამ ორი დღის წინ გარდაიცვალა და დღესაც ასვენია. მე არ ვიცი, ხა დეჩემს რაღაც ხელნაწერები აქვს რა და ხა მე ეს ეფრემზე დეჩემს აქვს თუ არა, შეიძლება ის დედაჩემის სახში ინახება. ანუ ჩვენ გვაქვს რაღაცები რა. აი, უნდა მუზეუმში ისინი არიან სპეციალური. იქ წაიკითხავენ ამას გაშიფრავილი. კი, რა საკურველი, ახლა მე სექტემბერში რო ჩამოვალ, მე კიდე მივხედავ ამ ამბებს. მოკლედ ორი აი ახლავე. სიდამონი გთავაზობთ ეპიზოდს. აი ვიწყებ. ამ ორი დღის წინ გარდაიცვალა და დღესაც აპრილის 72 წელს წერს. აჰა, აი ესეც აგერ გამოჩნდა. 72 წელს წერს ამას. ასვენია სიონის ტაძარში. გიგო სიდამონიძე, გიგო, ჩემი ბავშვობის ამხანაგი, ახლა კათოლიკოსი ეფრემ მეორე. ჩვენი პრესიდან გავიგე, რომ ასაფლავებენ სიონის ტაძარში 13-4 ხუთშაბათს. 72-ში გარდაცვლა. ღმერთმა აცხონოს თავისი მსახური. მაგონდება ჩვენი ბავშვობა, გორის სასულიერო სასწავლებელი 1904 თუ 5 წლის ჩამომიყვანას. ესე იგი გორში სწავლობდა 1908-დან 12 წლამდე, ხოლო უწმინდესი ეფრემი 1909 წლიდან 13 წლამდე სწავლობდა. ანუ იქ დამეგობრდნენ. პირველი ესე იგი უმცროს განყოფილებაში მიმაბარესო. სასწავლებელში მამა დიაკვანი მიმყვა, გიგოსაც მამა დიაკვანი ჰყავდა. ისინც მამა მიიყვანა. აქ იცი რა უწერია კიდე მიშას? ისა ვინ დახვი, ვინ წაიყვანეს, გვარები უწერი იმ ჩეკისტების, ვინც წაიყვანეს ციხეში. გიორგი. ია. მიშა ვინ რა გვარი? კალისტას ძმა იყო მიშა. მე რო გავთხოვდი, ჯერ არა, უკვე გარდაცვლილი იყო რამდენიმე წლის. კალისტას ძმა. ძმა, კალისტას ძმა, დედაჩემის დედის ძმა. ანუ აი გულიკო დედაბრიშვილი თამრიკა რო იყო. ხო, მიხსენები დედაჩემის თამრიკა. ბიძაშვილი. თამრიკა ხო ნინოციცოს ბიოლოგია. მათი მამა ხო? მათი მამა. ან თამრიკას ბაბუა, პაპა. პაპა.
შურა რო იდბაგის სიმამრი. ხო, მოყვე სასწავლებელში, ხო, აი ბავშვობისას მეც და გიგოც სასწავლებლის ეკლესიაში გალობდით. მოდელ ფილიმონ ვარძელაშვილის მეთაურობით. გიგოს ზარივი წკრიალას უხდა ტენორი კონ. კაი. ეს ჩავწერე. დედასისა 70-იანი წლები რა მოკლედ გიორგი დედაბრიშვილის რომელიც 24-ში დახვრიტეს თავისთავად ეს ოჯახის ეს პერიოდები რეპრესიის თვითონ ეს მანერა განსხვავდებოდა ხო და ესე იგი 70-იანი წლებში მოხდა ჩვენ ოჯახში საინტერესო ფაქტი 78 თუ 77 წელი იყო დედა ჩემი იყო გერმანისტი თარჯიმანი მუშაობდა დელეგაცია წავიდა გერმანიაში აი ეკონომისტების თუ რაღაცა და ეს გაყვა თარჯიმანად და მოკლედ შევარდა იმაში ამერიკის საელჩოში და მოითხოვა თავშესაფარი და ისა მოკლედ ვერ მიიღო გარანტია იმისა რომ ოჯახის წევრებს წაიყვან და ანუ ქმარს და შვილებს და აი ეს ვერ აღვიდგინეთ და ჩემი ძახის რომ ძალიან მალე ჩამოვიდა, მაგრამ მე მახსოვს რომ გარკვეული პერიოდი გავიდა, ანუ 3 თუ 1 თვემდე იქ იყო რა და მე რა დაბრუნდა. ამის დადგენა შეიძლება, შეიძლება გახვიდეთ იქით. ხო და შეგვექმნა პრობლემები ახლა. მე ესე ვერ ვაცნობიერებდი რა, ისე. მოკლედ რომ ჩამოვიდა ეს ქალი ქალი ნუ ხო დედა ჩემი მიყვარს ძალიან და ჩამოვიდა მიუსაჯეს შინა პატიმრობა ხო ანუ ემზე დაგირეკავ რა ცოტა ხანი შინა პატიმრობა და ერთი წელი იყო სახში და ახლა ვიცი რომ თარგმნიდა და ახლა იცი აი სპეციფიკა ბაბუაჩემი ძალიან ნერვიულობდა მახსოვს და რა მახსოვს რომ ოთახში სუ იყო და იმას ტრანზისტორით უსმენ და გოლოს ამერიქს რომ ესე იგი რომ გამოეცხადებინათ მას ესე ჯეროდა რომ თუ გამოაცხადებდნენ გოლოს ამერიქში რომ თავში საფარი იტყოვა ველაცე და დაიჭერდნენ აუცილებლად და ესე იგი სუ ესე იგი ამაზე ლოცულობდნენ რომ ოღონდ არ გამოაცხადონ რომ ანუ რეზონანსი არ მიეცეს ამ საქმეს ამაზე იმიტომ რომ თვითონ თავისთავად ბაბუეჩემს ყავდა რეპრესირებული ცოლი და მეორე მხრივ ძმა რომელიც 38-ში დახვრიტეს კოდუა, დავით კოდუა, ახლა გამახსენდა სახელი, დავით კოდუა. და ეძებდა ბაბუაჩემი იმას დიდხანს და მე 53-ში თუ 14-ში მოვიდათ ისა ფურცელი, რა ქვია იმას, რეაბილიტაცია. ხო, ну, ესე იგი, სიკვდილის მერე ვერიპოვეს, ვერენაერე მკიცებულება იმის, რატო იყო დამნაშავე. და არც ბოდიში არაფერი. ესეც სხვა შორის საოცარი ცინიზმი რა, ეს ფურცელი. მოკლედ ახლა დავბრუნდები იქა. მე როგორ შემეხო ეს? ესე იგი, მაშინ სკოლაში სწავლობდი, ალბათ სადღაც მე-7 კლასში ვიყავი და რომ დადგა, სადღაც მე-9 კლასში კომკავშირში იღებნა ხოლმე, ესეთი მასიურად ჩემოვიდოდა კომკავშირში, მანე თუ ვინც იყო კლასში და ნუ გამოიძახებდა გვარებს თუ ყოველას როგორ წესი და რა, ესე იგი, იწყებოდა ეს პროცესი მონათლა ამ კომკავში. და ყოველას გვარები წაიკითხეს და ჩემი არა. და ესე მაშინ ვერ მივხვდი რაში იყო საქმე და მე კი გავაცნობიერე რომ ეს მანქანა მაინც ესე იგი მიუხედავად უკვე 70-იან 80-იან წლებში ეს კორუფცია, ნეპოტიზმი და იმით ძალიან მოარყია ეს სტალინური ისა. ერთი მხრივ კარგი იყო, ხო და მეორე მხრივ მაინც ინერციით მუშაობდა რა, იმიტომ რომ აი ესე არ მიმიღეს კომკავშირი. თუმცა მეერე უკვე ესე იგი რომ დაამთავრა ჩემს მამაც რომ დაამთავრა უნივერსიტეტში მიიღეს კომკავშირში. ეს ასოციო იყო. ხო, პრობლემები იყო. ჩემ მშობლებს შეექმნათ ის რომ დედაჩემ მახსოვს მაშინ უკვე ხო დაიწყეს იქ რაღაც გენდერში პოლონეთში რაღაცებს აი ტურისტული ისინი იყო შერბილებული იყო ეს და დედაჩემ აპირებდა სამსახური და რაღაცა ჯგუფი ტურისტული დრეზდენში თუ რაღაცა ხო და არ გაუშვა ხო აი იყო კიდე მამაჩემისგან მამაჩემიც საინტერესო იყო ანუ აი ჭებლიშვილების ხაზი
და მამაჩემი იყო ნივიზნოი. იყო. იყო ესეთი ფაქტი მის ცხოვრებაში, ლოგიკოსი იყო, მათ ლოგიკოსი იყო და ესე იგი მიიწვია დელის დელი ინდოეთში რაღაც უნივერსიტეტში უნდა ერთწლიანი ის იყო, მე ესე მახსოვს, შეიძლება არასწორად მახსოვს, მაგრამ აი ეს ფაქტი მახსოვს, რომ მამაჩემი წავიდა, მიფრინავდა უკვე. და დაიბარეს კაგებეში და მისცეს ისა ინსტრუქცია. და ხო, და მამაჩემო უარი თქვა და მოვიდა სახლში უკან. აი ესე ჩემთან ჩალაგებული ყველაფერი და არ წავიდა და всё. აი ესე და ახლა კომუნისტური მაშინც არისო. არც პარტიაში არისო პრინციპულად და ნუ თავისი ის კონდა ირებულებები და იმას ძალიან. აი ესე ესეთი ისტორია. ეს არის აი ეს მეხსიერებით რაც ვატარებ მე და ახლა რაღაცები აი არსებობს. და ეს კოდუა რომელიც თქვით მას დავით კოდუა ხო არაფერი არ ვიცით ჩვენ, იმიტომ რომ ბაბუეჩი მე ვფიქრობ რომ იყო ძალიან შეშინებული, იმიტომ რომ აი ესც არსებობს ჩვენ იმაში რომ სადღაც 40-იან წლებში როცა მისი ძმა 38-ში დახვრიტეს, ვიღაცა ნაცნობი მივიდა მასთან. სამი შვილი ყავდა, ცოლი ახალი გარდაცვლილი. და სულ ახალგაზრდა 36 წლის იყო მის ცოლი. ალბათ თვითონაც რაღაც მაგასახში იყო რა და ეკონომისტი იყო სპეციალობით და უნივერსიტეტში კითხულობდა ლექციებს და ვიღაცა მისულა მეგობარი და უთქვამს რომ ეხლა უნდა გაქრესადმეო. ცოტა ხანი უნდა წახვიდე. ეს არის 40-იანი წლები და სვანეთში იმალებოდა რამოდენიმე თვე. მე არ ვიცი როგორ შეიტყო ეს აშრობა რომ გადავიდა, რაღაც პერიოდი იმალებოდა და მერე ჩამოვიდა და ეს ბავშვები აი ესე ისდებოდნენ რა ნათესა აი მიშასთან აი ვისი მოგონებაც ესა იმათ ოჯახში მე ესე ვიცი რომ ძირითადად ისინი აქცევდნენ ყურადღებას რა აი ესე